1965 წელს საბჭოთა კავშირის ნაკრები 240,000-იან მარაკანას სტადიონზე მსოფლიოს ჩემპიონს ბრაზილიის ეროვნულ გუნდს ხვდებოდა. მეორე ტაიმის ერთ ეპიზოდში მესხის ზურგს უკან პელე აღმოჩნდა. ქართველმა ისეთი მოძრაობა გააკეთა, თითქოს ბურთსაც ჩერებდა. სინამდვილეში გაატარა და პელეს ფეხებში გაუძღვინა. ფეხბურთის მეფე შეცვა. შემდეგ ახარხარდა, მეტოქეს სამოეწია, ზურგზე შეახტა და კოცრა დაუწყო. იმ მატჩს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტი ჯონ კენედის ძმა, სენატორი რობერტ კენედი ესწრებოდა. მის რო ითამაშა ბრაზილიაში, ისე მოხიბლა რობერტ კენედი, რომელიც იყო თავის პოლიტიკურ ვაიაჟში ჩასული, ბრჩავიდა გასახდელზე, შეიკითხა შენ საიდან ნახარ და მე მგონი პირველად გაიგო საქართველოს წოდება რა არის რუკაზე, მიშასგან. მიშა თქო რომ პატარაო ფოლაკივი ცხვირი ჰქონდა, ეგეთი კაი კაცო რუსგავდა რუს.